ერთი არგუმენტი იყო თქვენი, რომ ზოგიერთი მუსიკოსის ნამღერი, მაგალითად ტურისტ და იმ სტუმარს, რომელიც ჩვენს ქალაქებში ჩამოდის, ნამდვილად არ ხვდება ყურში კარგად. აი ბოლოს რომ დაგვიკონკრეტონ და უფრო ზუსტად რომ გითხრათ, არანაირი რეგულაცია, არანაირი მითითება ადგილის და ასე შემდეგ არც ერთ მუსიკოს არ ემუქრება თბილისში და თუნდაც ნებისმიერ საქართველოს ქალაქში, როგორც მე მივხვდი, შეგიძლიათ ეს დაგვიდასტუროთ. ამას გიდასტურებთ, რომ არანაირი რეგულაცია, არანაირი ლიცენზირება არ იქნება, იქნება მხოლოდ და მხოლოდ ხელშეწყობა ამისი. რაც შეეხება გემოვნებას, რაც შეეხება ვიღაცას მოწმს, არ მოწმს, რასაკვირველი ამათ აბსურდი იქნებოდა ამაში, რომ ჩაერთო სახელმწიფო და კერძოდ მერია და მით უმეტეს მე. ეს არის გამორიცხული.